Tutkumda oktober sakat olsun martmadı da belli eklesiye sveti çalı basar nişne uzgresiz altındak avşire bit koğan aşim okmed vala eklesiye monaster şitir vala uzastrol da basat gresiz vala saktor liturgiye sveti çalı şim gudum tavrep tanır ta dağavlina patriarkis musakat ne meupeşiyom. Lotus da strol ebişem dek meupeşiyom şekre bilebs kada gebit mi martat gevan deli dremi uluca da urat gebat minda kvartis nişnolo baze gayma kula. Patriarkis musakat remi saubra martmadı da belli eklesiye srolzet. Sveti çalı list azarşi liturgiye sakan unde kuda adgilo brivi xeli suplebi sarum madgelep tanır ერთად საქართველოს პრემიერ-მინისტრი დაესწრო. უმეტესად ყოველაც მინდისა უცნელისა ჩამარახ სრულიად საწარმო დაბალი ეს დაგვა შესანიშნავ დღეს ყოველთვის განსაკუთრებით ფიქრობთ ჩვენი ერის სარწუზეც აწმყოზეც და მომავალზეც ფიქრობთ იმაზე რამ განაპირობა რა ძალამ და მადლმა რომ ამდენი ქარტეხილის მიუხედავად ჩვენი ერი დღემდე მოვიდა და გადარჩა მეოთხე საუკუნეში წმინდა მოციქულთა სწორ ნინოს მობრძანება და ქადაგება წმინდა მოციქულთა სწორთა მეფე მირიანის და დედოფალ ნანას მოქცევა სვეტი ცხოველთან და ცხეთის ჯვართან დაკავშირებული მოვლენები და სასწაულები ღმერთს უნდა რომ ყველა ადამიანი ამ საღთო გზით ატაროს და ამიტომ ყოველი ადამიანის ვალია რომ ევედროს უფალს ეძიოს ეს გზა და ამ გზით იაროს დღევანდელი დღე სვეტი ცხოვრება იგივე მცხეთობა რამდენი საუკუნე ავკებ მოდეს და მოდეს ეს მართლმადებლური ერისთვის არის ერთ-ერთი უდიდესი დღესასწაული. რომელიც ალბათ უნდა იყოს და იყოს და მთავარია რომ მშვიდობა ქნას ამ ქვეყანაში და მშვიდობა იყოს იმ დროს. ხალხი მუდამ იქნება. შეტი ცხოვრობა უნდა მოვლოცო არა მარტო მცხეთას. ცხეთობა და ცხოვრობა უნდა მოვლოცო ყველა ქრისტიან მართლმადებელ ყველა ქართველს ყველა ემიგრანტს. და ten sakartulus.